ვარდების რევოლუციიდან 15 წელი გავიდა. 2003 წელს ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხმების დაცვის მოთხოვნით ქუჩაში გამოსულმა მოქალაქეებმა არჩევნების შედეგების გაუქმება მოითხოვეს. მოსახლეობა ქვეყანაში შექმნილ მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობასაც აპროტესტებდა. რამდენიმე დღიანი საპროტესტო აქციის შემდეგ პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე გადადგა და ამომრჩეველთა უმრავლესობის მხარდაჭერით ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა მოვიდა. მეგატივი დაინტერესდა როგორ აფასებს ბენ ქუთაისში ვარდების რევოლუციის შედეგებს 15 წლის შემდეგ. რევოლუცია არის მოსალოდნელი გზია, კი? ეს ძველი მთავრობა, რომელიც არის ახლა, სულ არიან თავის გამართლებაში. ჩვენ ვხედავთ, აი გლეხები ვარ და ვხედავთ, ვინ არ გვებს და ვინ რას აკეთებს. ისინი არ გვებენ და აბრალებენ სხვას თავის გამართლებაშია და ეს ასე არ შეიძლება ხალხის გალახვა, მე თუ გამლახეთი, თუ გალახეთი, არა ცხოვრება. ზალა იმგეს აქვენ და ამ ძალი ჩვენ გვერევია. კარგად მახსენდება, ქმენ შეიძლება მინდია და კეთებო და აყვავდა ქვეყანა. ჩაჟანგული ქვეყანა გაათეთრეს ხალხმა და თუ რამე დარღვევები მოხდა, 20 წელი კანონი არ იყო საქართველოში და თავხედიცა ხია ხალხი აჯანყდნენ და ისინი ისინი თუ დააწყნარ და იმდო თუ ამწუნებენ, მაშინ ისინიც არ არიან მართლა. იმანი დააყენა ფეხზე საქართველო. ვინ დააყენა? რევოლუციამ იმის გამარჯვებამ და საკაშვილმა რაც გაკეთებულს ხედავ, ახანე ყველაფერი მის გაკეთებულია. შუქი არ იყო, წყალი არ იყო, გზა არ იყო. ვინ გააკეთა? საკაშვილმა ხო გააკეთა? კონცეფტები? კი, საკაშვილმა ბევრი რამე გააკეთა. თლათიასე ხელის გადასვება არ შეიძლება. მე ყოველდღე ველოდები რევოლუციას. უნდა გადავატრიალოთ ეს თქვა, არაა кай ხალხი მოსული თავრობაში. თავრობაში არაა кай ხალხი მოსული. უცოდინარი ხალხი არის. განათლება მაგათ არ აქვს მიღებული, უმაღლესი განათლება მაგათ არ აქვს მიღებული. არაფერი მაგენი არ იცია. იციან მარტო ფული. ო, შავარნაძის დრო იყო ყველაზე кай. წყალი მევიდოდა, გიხაროდა, არ იყო წყალი. დენი მევიდოდა, გიხაროდა, არ იყო დენი. გაზი მევიდოდა, გიხაროდა, ყველაფერი შეხარული იყო. რევოლუცია არ უნდა იყოს. არ უნდა მოხდეს და რანჯერ ვინც არ უნდა მოვიდეს ამ ქვეყანაზე ჩვენ ქართველები ვართ და ერთმანეთს უნდა რაღაცები უნდა ვაპატიოთ. თუ საპატიებელი არის, რა თქმა უნდა. აი ცხოვრება ძევიდა მერე ვითო. აი ყვავილები. დენი მქონდა, გაზი მქონდა, მერე და ახლა იგენი ამოწყვეტილები მევიდნენ კიდე. ვარდობის შედეგი უძრავ ქვეყანას, ვარდების რევოლუცია. გაზი მაგრავის ახლა ზო. კაი რა მოხდა? სასწევიდი ახლა სად გავხვდი? მოდი ასეთ არის საშიშროება, რომ კიდევ ერთი რევოლუცია მოხდეს საქართველოში. საქართველოს ყველაფერია მოსროლნე, ყველაფერი. ყოველგვარი სიგლახია მოსროლნების საქართველოში. როგორც გაირკვა მოქალაქე და ნაწილს ვარდების რევოლუციამ პროგრესი მოუტანა. ზოგისთვის კი იგი სისხლიან რეჟიმთან ასოცირდება.